Вообще картуль от снега из центрального офиса брифинги. Итак, багант схадебаз Ираклик обахидега агетев. Спирда пирета шифтавт картуль от снега из арчевного штаба из хемзуанелза премьер-министр. Угасалме бит. Традиционат гуинда гидевртхал шива джамот. Арчевного бишедеге би. Пирулекшки девртхал битгурам. Эсико. Кадам цхади арчевного би. Чуни кухнестуис садат цхадебода. Шанско ганашим. Шудо бишен арчевного бис. Педида сабло джамши, картума халхма гагета, эрта дерти, альтернативу. Арчевани, айрчия, шуйдоба да, айрчия, куэкнис, канвитареба, айрчия, куэкнис, натали, европули, умаори. Мы имеем мало багадал хадуки девертхал, картул халхс, амум чевелс, картул сазгодебас, ими сатуисром, телям целебискавун лобаши, картули халхиитка, чуэнс, куэрдит, холазер тулцу тепшиц, да, могу сказать, что не бывает, если вы не можете сказать, что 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 вы не можете сказать, Умбрави Адамьяни, Чартули, Сарчевно, Кампания, Агитация, Амарчевота, Мобилизация, Радкомунда, Титули Маткани, Сулили, Чуан Сартога, Амарчевота, Арис, Кансекутребули, Чуан Тлиано Баши, Мюрата, Ахловит, Миллион Ассоциата, Си, Хма, Рацарис, Рекордули, Мачуна Бели, Орета Сормиц, Лишемдек, Чуан Сазгода, Басуй, Обнебодитром, Эсико, Референдум, Столпаси, Арчонеби, та Эсико, Тависим, Нишлоби, Ориета Сормиц, Арчонеби, Столпаси, Арчонеби. Та Эс Кзавнери, Сустат Мивида, Амомчевламде, та Сореда Амасука Ширдеба, Супрецеднету Активоба, Ромелиц, Тапксирда, Амсабаламенто, Арчонеби. Камерджебари, Салиан, Штамбештави, Чуан. Схоба, мы уряд газе, касул партия, стам холод схоба, вакс ормаза сами проценты. Худжер чамукчеба, мы уряд газе, касули партия. А севера чехеба, оппозиция, цире монацами бими да гагаснут, цина арчевна бзорец, оздерцелс, радикал орма оппозиция, ми ихо, руас ормаза хутиятасе, мети ихма. Ахла, холод, швида самузда атиятас ихма. Эсниш там симасром, гардаемисаром, чуэни, рейтинги нишлунат гайзарда, там хардаджера картули устембис мимарт нишлунат гайзарда, амуртулес периодчи, тан, амутхцилис каванлобаши, шемцирда хардаджера радикалури оппозициис мимарт картул сазгодобаши, картули халхи залин каргат хедав сколаперс, картули халхи хедав симасту сайте качебода, радикалури оппозиция, чуэнскую канас, амутхцилис каванлобаши, та шедеги царис сахезе. Ну, что нам будет ровно позиция с Арегопода Гирсеба, мы с Атусром Шегуебода, Ориг Мартхс, Ткен Хедаутром, Телем Слебискам Мобаш, Исини Верцертхел, Верахерхебе, Арчоне Бишедегебис, Агиаребас, Мартхс Херсеулат Мигебас, Мат Мецхред Ганицадес, Уке, Мартхс Амарчоне Бишесин, Кедевертхел Атуебден, Сакутара Мокчевос, Ром Игебден, Амарчоне Бистумца, Ахлак Кедевертхел, Аргауджер Дебаталбат, Толеп Шахедон, Сагутарам Мучевос, да, Агиаранром, Атгуэбдрен, Матзина Сарчуна Берюч. Чего на Расрусару Атгуэбд? Амурчевос, чего на Амбудиту, Угорь Дамеджере Беликемуда, чего на Камарджоба, да, Шедеги Царис Сахесе. Рачехаба мат позиция, ну, кидерт Холхазуна Гайесу Асимасром, Атгуэбда Мюгебелия, Небисмери Стелоба, да, Убири Спирде, Коинсуцур Цхобилебас, так и Деверт Холхазуна Кайесуа Симасром, Амшент Хуашиц, Телерги Инджиоби, Политикур Партии Эптанертат, Радикалдур Партии Эптанертат, Таупири Спирден, и Деверт Холхазуна Кайесуа Симасром, Месамет, Амкохнес, Коинсуцур, Цесхобилебас, Тумцарат Комунда, Эсарис Абсолютурат, Усусури, Срителоба, Эсарис, Уимедо, Имета Гаргули, Просорат, Политикосеби, Сасусарготелим, Стелоба, Ром Рагацнайрат, Тауи Мартулон, Сакутар, Амурчевотан. Мы имеем дело с вами, Малуба Гадаухадо, Самартал Дамцавепс, и мы с Атвисром, Атвизронлопес, Занем Шведи, Упрецеднето Чуди, Цина Сарчоно, Каремо, Рачехаба Арчоне Бис, Дрес, Арчоне Бис, Дрем, Чайера, Твисебриват, Шведи Таребаше, Самиятас Астертмет и Убнидан, Самиятас Асемет Убанзе, Витареба и Уапсолтурат, Шведи.
იყო რამდენიმე საარჩევნო უბანი, სადაც შემთხვევით ისე გამოდიოდა ხოლმე, რომ ერთი და იგივე ჟურნალისტი და ერთი და იგივე ზონდერდაჯგუფება ოპოზიციიდან ერთად ხვდებოდნენ და მაინცდამაინც იქიცხებოდა ხოლმე არეულობა. როგორც კი ვამხილეთ ეს ფაქტი, მაშინვე შეწყდა არეულობები და ბოლო ორი საათი ჩატარდა შვიდ გარემოში ყველა საარჩევნო უბანზე. Ну, დასკვნები თქვენთვის მომინდია. Კიდევ ერთხელ სამართალდამცავებს განსაკუთრებული მადლობა იმისათვის, რომ ისინი ზრულიყოფდნენ შვიდ გარემოს და ზრუნავდნენ რისკების პრევენციაზე. Მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ძალიან მძიმე ფაქტი. Ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც იყო შავდებული უმძიმესი დანაშაულისთვის, ერთ-ერთი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის საბეთქების მცდელობისთვის, ერთ-ერთ არჩევნებამდე სამი დღით ადრე ცდილობდა ეგრეთ წოდებული მწვანე საზღვრის გავლით საქართველოში უკანონოდ შემოსვლას. მას ემუქრებოდა საქართველოში 18 წლიანი პატიმრობა. Да, თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რასთან შეიძლებოდა ყოფილიყო დაკავშირებული ამ ადამიანის ხრიდან ასეთ რისკზე წასვლა. Მადლობა სამართალდამცავებს იმისათვის, რომ აღკვეთეს საზღვრის უკანონო კვეთა და შესაბამისი პირი დღეს იმყოფება საპატიმროში, დანარჩენს, რა თქმა უნდა, გამოძიება დაადგენს. ცესკოს განსაკუთრებული მადლობა. Რა თქმა უნდა, განსაკუთრებული გამოწვევა იყო ის, რომ არჩევნები ტარდებოდა პირველად პრაქტიკულად სრულად ელექტრონული სისტემით. Ამ მრჩეველთა 90%-ზე მეტი ხმა საძლევდა რეგისტრაციას გადიოდა ელექტრონული წესით და რა თქმა უნდა, ამას შეერდებოდა განსაკუთრებული მართვა და მადლობა ცესკოს იმისათვის, რომ არჩევნების ადმინისტრირება მოხდა უნაკლოდ და მადლობა ეკუთვნის რა თქმა უნდა არამხოლოდ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, არამედ 3000-ზე მეტი საარჩევნო კომისიის წევრებს მათ მიერ გაწეული საქმიანობისათვის. Კიდევ ერთხელ ქართულ ხალხს განსაკუთრებული მადლობა უნდა გადავუხადოთ გამოცხადებული ნდობისთვის და მე მინდა მიულოცავ ყველას, არამხოლოდ იმ 1.120.000 ადამიანს, რომელმაც ხმა მისცა საქართველოს ნებას, არამედ საქართველოს ყველა პატრიოტ მოქალაქეს გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ მშვიდობის ბედი გადაწყდა საქართველოსთვის ამ არჩევნებზე და მშვიდობით მოსარგებლე იქნება საქართველოს უკლებლივ ყველა მოქალაქე. მშვიდობას მოაქვს განვითარება და ჩვენ უკვე დღიდან განვახლებთ მუშაობას, ყოველდღიურ მუშაობას იმისათვის, რომ ქვეყანას მოუტანოთ ის წინსვლა, რაზეც იყო საუბარი ჩვენ საარჩევნო პროგრამაში და მშვიდობის პირობებში ჩვენი პროგრამის განხორციელების საფუძველზე 4 წლის თავზე საქართველო იქნება განვითარების სრულად სხვა დონეზე. ჩვენ გვქონდა საუბარი კონკრეტულ მონაცემებზე. Ჩვენი ეკონომიკა გაიზარდა 50 მილიარდ დოლარიდან 4 წელიწადში 90 მილიარდ დოლარამდე, თუმცა ჩვენ გვაქვს უფრო ამბიციური მიზნები და ვფიქრობთ, რომ 4 წელიწადში აუცილებლად გაიზრდება ჩვენი ეკონომიკა 130 მილიარდ დოლარამდე. 40 მილიარდს გადააჭარბებს 4 წლის თავზე ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი, 3500 ლარს გადააჭარბებს საშუალო ხელფასი ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ მოახერხეთ და 712 ნახევარი ლარიდან უკვე გავზარდეთ 2000 ლარამდე საშუალო ხელფასი, 3500 ლარი გახდება 4 წლის თავზე. 4% ჩამოცდება უმუშევრობა და სიღარიბე ჩვენი პროგრამის განხორციელების შემდეგ 4 წლის თავზე დასრულდება ავტობანის პროექტები, ახალი აეროპორტი, ანაკლიის პორტი, ახალი უნივერსიტეტები, ასოშენებელი გვაქვს ასობით ახალი სკოლა და საბავშვო ბაღი. ამ ყველაფერზე უკვე დღიდან განვახლებთ მუშაობას ამ სიკეთით ისარგებლებს, რა თქმა უნდა, საქართველოს თითოეული მოქალაქე. კიდევ ერთხელ ვიტყვი, გადაწყდა მშვიდობის ბედი ჩვენს ქვეყანაში და მშვიდობა მოიტანს უპრეცედენტო განვითარებას ჩვენი ქვეყნისთვის მომდევნო 4 წლის განმავლობაში. დიდი მადლობა. მოგესალმებით, სოფო პერიძე, ტელეკომპანია იმედი. ბატონ პრემიერო, თქვენ იცით, რომ თქვენი ოპონენტები საუბრობენ არჩევნების მიტაცებაზე. თქვენ თავად ახსენეთ, რომ პირველ ადგილსა და მეორე ადგილზე გასულ პარტიებს შორის 54% არის სხვაობა, 53 დიახ. ასეთ შემთხვევაში და მაშინ, როდესაც არჩევნები 90%-ში ელექტრონული სისტემით ჩატარდა, სად რჩება ამ მასშტაბის გაყალბების თუ მიტაცების რესურსი, არსებობს თუ არა ასეთი ფაქტები, თუნდაც რა ვიცი, რატომ სხვაგან? Ну, реалурат ის სისტემა, რომელიც დაინერგა საარჩევნო ადმინისტრაციაში, სრულად გამორიცხავს ყოველგვარ манипуляციას. სრულად გამორიცხავს манипуляციას. იყო ზოგადი საუბრები, თუმცა ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე შეუძლებელია ვინმე მისაუბროს რაიმე კონკრეტიკას. ხო, თქვენ იცით, რომ რეგისტრაცია ხორციელდებოდა ელექტრონულად, ხმის მიცემა ხორციელდებოდა ელექტრონულად და ერთ წამში ხილაქზე თითის დაჭერით ითვლებოდა შედეგები. შესაბამისად აბსოლუტურად იყო გამორიცხული
олгари, манипуляция, армарто манипуляция, адамьянур шестом битски, асад пиро бепши, гидар ховет хором, асад лабаракобен. Конкретули партии би, та мати цеври НГО би, арис имет тагаргули политикури субъекте би, са от сасусаргутили ганцхаде би саристес. Кита верти кит хомек неба, ткуен галкулт чехе там сакет сприфинг истрас макрам, ткуен йопонента би арагиаре бен, арчевне би сшедекепс, процессы, ресурсы, аризмзат, хелисуплеба, да, ресурсы, акту, коинсапонентепс. Оппозиция сараприс ресурсы, сайт, араприс ресурсы, арап, шолебрюа, четкеба, парламент, спирули, схлома, тайцкопс, парламент, мушалба, станкистеба, тауруба, чол, режимши, как зелдеба, процессы, чунского канаши, сайт, араприс ресурсы, арап, оппозиция, схота шорис, мы сами сапарламенту арчену битардеба, чуэнни хелисплебис пиробепши, та пиролешен тхуайго, родесац сескошену бастан мивардынац кибергабетес оппозиции сармат генлебма, мама сакуски дэртхо мартеви мисеси. Имденад штамбеш завида ашкара гамарчоеба, та мачорис имденад усусурия голгорим стелоба исау брон арчунебис манипуляциязе, электронный арчунебис пиробепши, та упрецедентно цинас арчуну гаремос пиробепши, ром ратко онда оламатим стелоба, арисканцерули, цармадеблобистви, шесамисат, ну, оппозиция сайт тараприс ресурсы аракус. Камерджоба, батану Иракли, мема интересепс картву моцнебам, ратом муахдина залауплебис узурпиреба, да ратом цахведит картвели халхис небис цина ахмдек, тоталур гакалбебазе саубропс оппозиция, да ткуен ром саубропт ахла имазе ром манипулациепс адгили арконья, магалитат оппонентебма гаши преси схема, рогорц мушаобда картвули оцнеба 26 октомбрис сапарламенту арчевемзе, да исни ацхаребен ром оцнебам амумчевлис моноцемеби гаацифрула, да аппаратепши дублиреби чамат, ану эрти да игиве адамьянс, шедзло хмис митемас, хвадасхва саарчевно убанзе, шедзло минимум гаеут хмагебина эс монацемебе картул оцнебас. Реалурат, нахет электронули цеси, ицлева колаприс, кадамоцмебис, сашолебас. Мачорис кола шеудзлия, аму игос регистрациис монацемебе, та нахоцалия мартиватро, мес колаперярис, цминдацглис ткуили. Экенигура датски шеудзлебели, эс разудац. Дисбалансет саубробен оппонентеби. Дисбаланс. Информация, кондат, кондат, журналист, имастан, дагавшире битром, игигме, будда, конкретул, сам сахурше, контакте, бисканах, леба, риствиса, сунда, митана, тайди, баратеби, амизнит, адамиен, сам сахурше, та, садат, кондат, журналист, фактическая мука неба, имисатис, ром, тай, гавшире бина, ис, арчене, бисвис, факте, бита, вода, стурет, ну, амшет, хуашит, кондат, коллега, твот. Ану, ткени, гунист, ураби, аратме, не найди, баратебс, пира, добепс, адамиен. Верцар Муадгинет. Вот просто та вида. Вот просто... Арапрес. Та рамден та у нас михуде, тан ро рагат шедекзе асаха хоан уцятастан уздатиятастан, та цармет гине та рамден адамиен тан мидиан, та тхоен мат айди баратеп. Сэм донис абсурдули асткат версия, ром серузлат ган хлват царгирс, ам колаб. Сугор шейлеба шефуде, сугор шейлеба.
Ერთი შემთხვევაც კი არის ყოველი, ტექნიკურად ვერ გააკეთებ ამას. ყველა შეუძლია ნახოს რეგისტრაციის მონაცემები და დარწმუნდება, რომ თითოეული ამორჩეველი არის უნიკალური და არც ერთს არ მიუცია ერთზე ეჯერ ხმა. ტექნიკურად არის შეუძლებელი ამ აპარატურით ამის გაკეთება. ტექნიკურად არის შეუძლებელი. ეს არის რაღაცა მოგონილი ვერსია იმისათვის, რომ იმედ დაკარგულმა პოლიტიკოსებმა თავი იმართლონ საკუთარ ამორჩეველთან იმ ტყუილებისთვის, რას ეუბნებოდნენ. ეუბნებოდნენ, რომ ქართულ ოცნებას სალომე ზურაბიშვილი საერთოდ ამბობდა, რომ 20-25% ჰქონდა. ესენი ამბობდნენ, რომ 35% ჰქონდა. რაღაცნაირად ჰქონდა. კი არ დაამთხვია. გორბი ყოველთვის ახერხებს ხოლმე არჩევნების შედეგების პროგნოზირებას. განსხვავებით მოხდა მაშინ ბატონი რეპუტაცია შალახული. ეგზიტპოლის შედეგები გამოქვეყნდა. Edison Research-ის და მთავარი არხის ეგზიტპოლები. 50% ვერ უახლოვდებოდა ქართული ოცნებები. ორივე შემთხვევაში 40%. ორივე ეგზიტპოლი იყო. ეს კო აქვეყნებს შედეგებს, სადაც 54% გაქვთ. კი, ორივე ეგზიტპოლი იყო ისეთვე ტყუილი, როგორც ტყუილიც იყო ეგზიტპოლი 2021 წელს, 2020 წელს, 2016 წელს, ხო კიდე უკან 2012 წელს. ყველა თქვენი ეგზიტპოლი იყო ტყუილი. ანუ Edison Research-საც უნდობლობას უცხადებთ. რა თქმა უნდა, პირველად ხარ იტყუება Edison Research-ში. 2012 წელს თქვენი ეგზიტპოლი იყო ტყუილი, 2016-ში თქვენი ეგზიტპოლი იყო ტყუილი, 2020-ში თქვენი ეგზიტპოლი იყო ტყუილი, 2021-ში თქვენი ეგზიტპოლი იყო ტყუილი. როცა ხელისუფლებაში იყავით, მაშინაც ტყუილი იყო თქვენი ეგზიტპოლი. ხელისუფლებაში მე არ ვყოფილვარ ბატონო ირაკლი. თქვენი პარტია, თქვენი პარტია მაშინ არ იყო. რომელია ჩემი პარტია? მთავარი არხი ჟურნალისტი ვარ, მე პარტია საწარმოო. ბატონო ირაკლი, რამდენიმე კი ამ პოლემიკაში შესვლას ქენი ბარდული გუთმენობა ქენი საქმე. ბატონო ირაკლი, ყოველთვის მასუხობთ ხოლმე კითხვებზე და თუ შეიძლება ამოვწურავ ჩემს კითხვებს. ეს კადრები ნახეთ, გუშინდელი კადრები, სადაც პირდაპირ ჩანს ყუთში როგორ ყრიან ადამიანები ბიულეტენებს. კი, ძალიან ძიმე კადრია. ყისიერი რეაგირება ქონდა, როგორც სამართალდამცა უწყებებს, ასევე ცესკოს. ყისიერად აღიზრა სისხლის სამართლის საქმე, ყისიერად დაიხურა უბანი. რეაგირება იყო მყისიერი და გაფრთხილებებიც მივეცით ყოველას მყისიერად იმასთან დაკავშირებით, რომ უმკაცრესა დაიშებოდა კანონით მთელი სიმკაცრით ყველა, ვინც სასტრამეს გაბედავდა. მყისიერი იყო რეაგირება ამ მომძიმე შემთხვევაში. და ის კადრები ნახეთ ბატონო ირაკლი, როგორ დაასისხლიან ეს კომისიის ერთ-ერთი წევრი, რომელიც ალაპარაკდა დარღვევებზე, თუ რა ხდებოდა იმ კონკრეტულ საარჩევნო უბანში. რეალურად იყო რამდენიმე ზალადობრივი, ასე ვთქვათ, შემთხვევა. Იყო შემთხვევა, როდესაც დაუპირისპირდა ერთ-ერთი რადიკალური პარტიის თავმჯდომარე, რაიონული თავმჯდომარე, ჩვენს ერთ-ერთ მხარდამჭერს და იყო მძიმე ფიზიკური ინციდენტი. Იყო სხვადასხვა ინციდენტები და მაინც და მეც კიდევ ერთხელ ვეტყვი, ასეთ ინციდენტების დროს წინასწარი გამოჩნდებოდა ხოლმე ერთ-ერთი თქვენი კოლეგა. ასე ხდებოდა ხოლმე, თუმცა როგორც კი ეს სქემა გავშიფრეთ, აშუნეთ დამშვიდ დავითარება და ბოლო 2-3 საათი იყო აბსოლუტურად შვიდი საარჩევნობლებს. შვიდ ვითარებაში ჩატარდა გუშინელი არჩევნები. რამდენი უბანი იყო? 3000 მტკიცებულებების კადრების ფაქტების შემდეგ მაინც ამტკიცებთ, რომ შვიდ გარემოში ჩატარდა. კი, 3111 უბნიდან 3100-ზე მეტ უბანზე არჩევნები წარიმართებოდა შვიდად. იყო რამდენიმე უბანი, სადაც თქვენი ერთ-ერთი კოლეგა და კონკრეტული სონდერჯგუფები ერთად იყრიდნენ ხოლმე რატომღაც შემთხვევით თავს და იქ ხდებოდა ხოლმე ასეთი ინციდენტები. 3111 უბნიდან 3100-ზე უბანზე არჩევნები წარიმართებოდა აბსოლუტურად შვიდად. აი ბატონო ირაკლი, ტოტალურ გაყალბებაზე, როდესაც საუბრობენ ოპონენტები გუშინ, მაგალითად მათ ქონდათ ფაქტები და მტკიცებულებები. 80%-ში ელექტრონულად ჩატარდა არჩევნები, მაგრამ იქ იმ 10% შემთხვევაში, 10% შემთხვევაში, სადაც არ იყო ეს ელექტრონული ტექნოლოგია, ი ოპოზიცია რაზეც საუბრობს და ამის ამსახველი ფოტოებიც აქვთ. გადახაზული იყო ბიულეტინი, მაგრამ მაინც ჩაუთვალეს ქართულ ოცნებას. ელექტრონულებში. არა, ეგრე არ არის. ელექტრონულებში მოხდა მარტო ეგ პირიქით. ნახეთ ახლა თქვენ რას გვითხო, რომ 4 ჯერ აძლევდნენ აპარატების მეშვეობით ხმას. ყველაზე მარტივი დასტური იმისა, რომ ეს არის ცარიელი ტყუილი რა არის.
электронные аппараты бит чадарда арчанеби. Их чуени сашоло шедеги иго да ахлобит ормуста цамети процент. Да сада царе электронные чадарда арчанеби. Вот кое-нанд кецеп троткши разрудных мас электронные цеси. Сада царе электронные чадарда арчанеби. Им убнемся чуени шедеги иго самуздахути процент. Да бит рашия сак. Нам халат кулоске убнебиан сакутари парте бирато. Цит кое интернационда имартун тави. Кад койбдне нам дени хнескаму лобаши мачори сакутари. Социологи плевит компании бит, ром чуени шедеги гоци, озахути, озадхотмент проценти, а хлад кое интернет сак самар левели тавим, дром могат пот, кое смогат пот. Ром чуени шедеги озадхотмент, да, гайр паром копила, ормозат отхмети проценти. Цармит генетану, исили нам кецеберно, электронули цесит, агал дар чуени бит, да отхмаги его, ахмис митсема, амдрос, электронули цесит сада чадар, да и кормат самети проценти авих, да сада цара электронули его, и кавихет, да хлад самозахоти проценти, ахмебис. Ходят рам, ходят кольцо, я бы не бил. Рад, у меня тут какой-то национальный мартун тавы. Патано ира. Доктор Шейц леба давижерот. Ром сакатоши асетиуп ират эсобит мойгет. Родесет внахета севе у гаму куркнда сазгвар гарет рашедеги даструлда. Утлекси октомриса парламенту арчанеби. Цаге були гаут. Сазгвар гарет. Раз пробшу да дикне ба оппозиция, мы тут это ставим, что он тавы. Сазгваргарит, убрал, верь муахет, сазгваргарит, карту моцне ба, мачев не бис, гата убеба, шедеге бит манипулиреба. Да, мы там дачи да асети шедеге бит. Цвин арчонеб за цасе его им синазе, цес асех деба холме, эрт мэрдю мизискамо, родеса царис амурчевали мошоребит кэгнискан, и информация сигэпс, холод конкретули цгаруэ бидан, да, мы скажем, тогда как все ребят, каркули манипуляции, ведь царство усмагает от соц медиаше, что сами писат абсолютно логику решает, где бирать айсаха, а что не писать, то мы сами творим, не даем себе доступны приятапс. Да, бат, ну и ракли, идея эт китхвастаги с вам, да, шейц левадам, не имею китхвам кондес, да, ту шейц левадам, а сруле винет. Эст он эти сагаре усакмета, комитет из таунждомаре, упагамо их маура гушне ларчене, пси сам бобсром, сакартолос арчене бис, ашкара гаг, албеба, шеудз левел схтис, миси легит и муроби сахияре бас. Эсариш чвени да савлели партнерис ганц хадеба, а сэвэ савара удот гизгану ваши дагуэт эвас хуак зауни левел да савлели ганц. Кит себе улыбся так на бит, кит хран, ра претензии биякут. Сколько ты ганс ходебе сартарарис сантерис, сартарарис сантерис. Укое пакт яро мара легитиму робазе да итрес мачорис квернис гаре цаубари. Амар чене бис ара легитиму робазе. Эстонетис агаре комитетис таузомер мрагат садко ехам магит ну даем шидер тавс. Каргит маши митхает рама лодинига кхе ута одирис даст на рогори икне ба сайрта шоу са садам гуле бу миссия бис ангари шеми даст на бише на себе би рогори икне ба да эрцац китхау та ит ина старом гу итхает да ит валис тинеп тмат мосаз ребебс да рекомендациепс сайрта шоу са садам гуле бу миссия бзе мак цаубари. Ола сэрта чагузилия давалодот, сам саадзе абирамент хорсови пресс-конференции шатарабас, давалодот, и кунахот ра ганцхадаеби гагеттеба. Хочон вируса обрет матмагибрат, дробеври арарис дарченнили, отхсан царарис манамде дарченнили, сам саадзе да цутепши, нахот хола ра ганцхадаеби гагеттеба, и утаудирис мир. Камик, коллеги, птан. Хватит батану Ираклей, а че не бисме уредре, дагу игровда, беври китхва. Меня интересует, что твои икнеба, саирташорсо садам гуребло миссия би шепасебеби. Ту магалитат исини итруян ром ара легит имури иго эс арчевнеби ушвебт теориулат. Веравин вер моитанс, веравитар пактс, веравитар пактс арчевнеби сара легит имуробастан дагавширебит. Рачи хаба китхвас. Кушин, ткен бирата дара маграм, ткен коллега би саудне китхвас имастан дагавширебиту, рамденад вагиаребдит чуен цескос шедегебс, та рамденад гадавабаребдит ситиребас вахтен хелисуфлебас. Тхес раду арусаут игиве китхвас оппозициас. Агиаребен ту ара исини цескос шедег чуен хога китхэбуде. Ара агиаребен батану ирагиаребен, гадхадебулия ктук, рома ара агиаребен арчанен шедегебен. Чуен хога китхэбуде, чуен вот она тоже как ты говоришь претензия, мало бы того сюда. Мистер, вид ходи тара сау. Мистер, Камран Гасимов, Азербайджан. We follow careful election process in Georgia because Georgia is a very important country for Azerbaijan. And I have a question: how will the Georgian authorities pay more attention to solving social, economic, and
are the problems in the regions where Azerbaijan is live in the upcoming new development period? And maybe second part of my question, what does the next 4 year promise in relationship, relations with Azerbaijan? Thank you so much. Yeah, so thank you. We have a lot of issues reflected in the pre-election program with regard to the economic development, the social development, plenty of projects and research by the program, and Georgia's peaceful development and rapid development is also important, I believe, for our relations with Azerbaijan. I think that strong Georgia is important for Azerbaijan, and likewise strong Azerbaijan is important for Georgia. So that's why I think that the results of this elections will also very much promote strong friendship and partnership between our countries. So thank you so much for your interest. მოგესალმებით, სალომე ქოქეშვილი, პირველი არხი. პირველ რიგში პატრონები მაინტერესებს 4 ოპოზიციური ძალიდან გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ რომელიმე მაინც შემოვა პარლამენტში და როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ გაგრძელდება საპარლამენტო საქმიანობა. იმის ფონზე, როდესაც მაგალითად ზოგიერთმა ძალამ უკვე თქვა, რომ ღიადრომ არ აღიარებენ არჩევნების შედეგებს. Ну, что-то არ არის ეს მაინც საინტერესო საკითხი. Მაინც მეცხირებული არც ერთი партия და არც ერთი მათ წარმოადგენელი არ იქნება პარლამენტისთვის. თქვენ იცით რა პარტიებზეა საუბარი და თქვენ იცით რა სახეები ყავთ მათ საკუთარ პარტიებში, ხო? ანუ საუბარია როგორც ნაცმოძრაობაზე, ისე მეორე ნაცმოძრაობაზე, ისე მესამე ნაცმოძრაობაზე, ისე მეოთხე ნაცმოძრაობაზე. არც თავისი პარტიული შინაარსით და არც ადამიანური რესურსით არც ერთი მათგანი არ არის საინტერესო საპარლამენტო მუშაობისთვის. შესაბამისად, მათი გადასაწყვეტია, ჩვენ ამით ვერ დავინტერესდებით, ვერ დავგავდებით, ამას ეტროს ვერ დავხარჯავთ. მათი გადასაწყვეტია, შემოვლენ თუ არ შემოვლენ, ასეც და ისეც, რა თქმა უნდა, პარლამენტი იქნება ლეგიტიმური, ერთინარეში მეორედ ვერ შეხვალ. შესაბამისად, ისინი ვერ შეძლებენ იგივე პროცესების გამეორებას, რაც მათ ასე ვთქვათ, განახორციელეს სამ ქვეყანაში 4 წლის წინ, რითაც ისინი ცდილობდნენ, რომ დაეზიანებინა ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო ინტერესები. იგივეს მეორედ ვერ გააკეთებენ, დარჩენ მათ გადასაწყვეტია, ვისაც უნდა შემოვიდეს, ვისაც არ უნდა შემოვა. კიდე ერთ შეკითხვა მექნება, თუ შეიძლება. გასაგებია, რომ 3 საათისთვის ყველანი ველოდებით ეუთოდირის დასკვნას, მაგრამ ესტონეთის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარე ახსენეს და თქვენ გასულ პერიოდში, წინა საარჩევნო პერიოდში საუბრობდით ხოლმე ძალიან აქტიურად ოპოზიციის ღია მხარდაჭერაზე ცალკეული გარეაქტორების მხრიდან, ასევე საგარეო ჩარევებზე. ახლა გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ ცალკეულმა აქტორებმა შესაძლოა მათაც ასევე ეჭქვეშ დააყენონ არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხი, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მსგავსი განცხადებები მაგალითად ევროპარლამენტშიც წუხილები ისმოდა ევროპარლამენტშიც და თავად ოპოზიციის ნარატივში არჩევნებამდე სამი თვით ადრე გაჩნდა გაღალბების ნარატივი. მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ ველით ურთიერთობების გადატვირთვას და ფიქრობთ, რომ ეს აუცილებლად ასე მოხდება, განსაკუთრებით ინტენსიურად დაიწყება ეს პროცესი მომავალი წლიდან. ჩვენ ფიქრობთ, რომ უკრაინაში ომი უფრო მალე დასრულდება, ვიდრე შეიძლება ეს იყოს პირველადი, ასე ვთქვათ, პროგნოზით მოასწრებული. შესაბამისად, ჩვენ ფიქრობთ, რომ მაქსიმუმ მომავალი წლის პირველივე თვეებიდან დაიწყება ურთიერთობების თვისებრივად გადატვირთვა, როგორც ევროკავშირთან, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან. თქვენ იცით, რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი, ჩვენი მთავარი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი გახლავთ ევროკავშირში ინტეგრაცია. შესაბამისად, ჩვენ, რა თქმა უნდა, უგიდურესად არ მოგწონს ურთიერთობების ის მოცემულობა, რომელიც გვაქვს დღეს, და ფიქრობთ, რომ მალევე დაიწყება, უკვე მალევე გამოჩნდება პირველი ნიშნები ამ მიმართულებით და უკვე მომავალი წლის პირველივე თვეებიდან ურთიერთობები თვისებრივად გადაიტვირთება, რაც არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ასევე ფიქრობ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ევროკავშირისთვის და ამერიკის შეერთებულ შტატებისთვის. ფოდიშ, კიდევ ორი შეკითხვა მექნება და ერთ დავსვამ კიდევ. თქვენი მოწოდებები ისმოდა მუდმივად და იქუძე კაცი ქონდათ ასეთი ლოზუნგი წინა საარჩევნოდ, მაგრამ ამის გარდა როგორ ფიქრობთ, რა იმუშავა თქვენი ამორჩევლის მობილიზაციაზე? ეს იყო მაგალითად სოციალურ ქსელებში ბულინგი, ეს იყო მაგალითად უცხო ელექტორები საქართველოში პარლამენტის წინ სცენაზე, თუ თავად ოპოზიციის ფაქტორი? როგორ ფიქრობთ, რამ შეუწყო ხელი კიდევ თქვენი ამორჩევლის მობილიზაციას?
Тлиано баши, бевры фактори иго, но тавари иго, ис зиртади ксавнилеби, рачон конда, рац иго залиан дамаджеребели, имито ром эс ксавнилеби эпуцнеба им реалобас, ромлис синашец идга да дгас чуени куеканас, синамдулеши, эс арченеби реалу ради го референдуми, омсадам шидобас шорис, там ксавнилс гагварат конда, чуени амурчевели, имито ро эс арис, волазе хелши сахаби проблема, рац синашец идга чуени куекана, паскутрибу турията зоззаури цглидан, моголебули, шесавамисад, картули халхи, გამოვიდა ასეთი მობილიზაციით სწორედ მშვიდობის დასაცავად. Ტრადიციული ფასეულობები. აქაც თქვენიცით, რომ არის გარკვეული მძიმე ტენდენციები, რაც არ მოწონს ქართულ საზოგადოებას და ჩვენ პირდებით ქართულ საზოგადოებას, ჩვენი საზოგადოების დაცვას გარკვეული არასწორი ასე ვთქვათ პროცესებისგან და ეს ხო მეორე მნიშვნელოვანი გზავნილი, რაც ასევე განაპირობებდა ჩვენი ამორჩევლის მობილიზაციას. Да, ну, чон кондац аргенили, чон и хедва. Ертадерти партия его, реалурат, картули оснеба, ромаса стависим капио хедва конда, царгенили, самолу, гамитарбастан, дагав шерептера, ставари ам хедва, сурксума гребс, царсули гамустилеба. Хоть чон каус, экономика рис, тавари фактори, рад конда, кверни сказали ребистус, мачури стунда, сагара болдигури позиции, бисказали ребистус, чон каус, гамурчеули экономикури гунди. Чонс, скот партияши, тауробаши, კონკრეტულად, რომელმაც უზრუნველყო ის, რომ მხოლოდ ბოლო 4 წლის განმავლობაში 40 მილიარდით გაიზარდა ჩვენი ეკონომიკა, 40 მილიარდიდან 40 მილიარდი ლარი, 90 მილიარდ ლარამდე ეს აისახა უმუშევრობის შემცირებაზე, სიღარიბის შემცირებაზე და ასე შემდეგ. თქვენ იცით რა ტემპებით ვითარდება ინფრასტრუქტურა ჩვენს ქვეყანაში, ხო? ამ მონაცემებზე მქონდა საუბარი, წინა ხელისუფლებამ სულ 68 კილომეტრი ავტომაგისტრალი ააშენა, დააგო. Ჩვენი ხელისუფლების პირობებში 40 კილომეტრზე მეტი მარტო გვირაბი აშენდა. Წარმოიდგინეთ რა მასშტაბზეა საუბარი და რა კომპეტენცია და კვალიფიკაცია და კეთილსინდისიერება ჭირდება ამასთან ერთად ამ ყველაფერს და ხიდები მარტო 20 კილომეტრზე მეტია მარტო რიკოცზე წარმოიდგინეთ. Და ამ დონის სამუშაოებზეა საუბარი და კეთილსინდისიერება ამას ხას უსვამს კორუფციის დაბალი დონე, რითაც ვამაყობ ჩვენ და რაც არის დადასტურებული ინდექსებით, აისახება მათ შორის იგივე თუნდაც ინფრასტრუქტურული სამუშაოების მოცულობაზე და მასშტაბზე. Როცა 68 კილომეტრი მაგისტრალი დააგო წინა ხელისუფლებამ, იქ ნაშონ ფულს დღემდე ახმარებენ, ის ფული დააბანდეს და დღემდე ახმარენ ამ ფულს, კონკრეტული გვარები შეიძლება საუბარი, არჩევნებს. Ამ არჩევნებსაც მოხმარდა თავის დროზე 2012 წელს წარმოადგენთ მაგისტრალების მშენებლობაზე ნაშოვნი ფული. Ჩვენ პირობებში არის კორუფციის დაბალი დონე, რაც აისახება ინფრასტრუქტურული სამუშაოების ხარისხზე, ტემპზე და ყველაფერზე. ყველა მიმართულებით, ანუ ჩვენ წარსული გამოსილება გვიმაგრებს ზურგს და შესაბამისად ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ საზოგადოებისთვის არ გვედგინა ძალიან ამბიციური პროგრამა ეკონომიკური განვითარების გეგმა და ზოგადად გეგმა ყველა მიმართულებით. Რა თქმა უნდა, ამანაც იმოქმედა, მაგრამ მთავარი მაინც იყო რეალურად იმ ეგზისტენციური საფრთხის გასწორებიერება, რის წინაშე ჩვენი ქვეყანა იდგა განსაკუთრებით 2022 წლის შემდეგ და რაც აქტუალურია დღესაც. მთავარი მაინც იყო ამ ეგზისტენციური საფრთხის გასწორებიერება. Მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, თეორიულად ჩვენ რო დაგვეშვა ამ ძალების მოსვლა ხელისუფლებაში, ერთი კვირა არ დაჯერდებოდათ ქვეყნის ომში ჩასართავად. Ერთი კვირა არ დაჯერდებოდათ, პიარულადაც კი არ შეფოთავდნენ ამას. Ეს საფრთხე გაასნობიერა ქართულმა საზოგადოებამ და ეს იყო ამორჩევლის მობილიზაციის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. Რაც შეეხება გარე ჩარევას, რა თქმა უნდა, გარე ჩარევას ჰქონდა უკვე ეფექტი. Და ეს გარე ჩარევა იყო ძალიან ინტენსიური და წარიმართებოდა ძალიან უხეში ფორმით. Და თქვენ იცით, რომ ქართული ხალხი, ქართულ ხალხს აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება საკუთარი ღირსების მიმართ. Და თქვენ გახსოვთ, ქართული ხალხი 80-იან წლებში არ შეუშინდა საბჭოთა სისტემას. Გამოვიდა საბჭოთა სისტემის წინააღმდეგ, როცა იბრძოდა დამოუკიდებლობისთვის, სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისთვის და ქართული ხალხი, სწორედ ღირსების ასაცავად 2012 წელს არ შეუშინდა კიდე უფრო მძიმე რეჟიმს, ასე ვიტყოდი. Ხო გახსოვთ რა სისტემა იყო 80-იან წლებში, ამაზე მძიმე იყო ის რეჟიმი, რომელიც მოქმედებდა საქართველოში 2012 წლამდე, იმიტომ რომ პირდაპირ კლავდნენ ადამიანებს. 100 თვე იყვნენ ხელისუფლებაში და 150 ახალგაზრდა მარტო ქუჩაში მოკლეს. წელიწადში კლავდნენ 100-ზე მეტ ადამიანს მარტო ციხეებში. Статистика роавигот 150 ადამიანი ეკვდებოდა წელიწადში 10 პერიოდში და როცა შეიცვალა ხელისუფლება ყისიერად 20-ს ჩამოსდა ეს მაჩვენებელი. Ხო, ეს ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 120 ადამიანზე მეც კლავდნენ ისინი
ციხეებს, ხო, პირდაპირ ბიზნესის ტერორი და ასე შემდეგ. ამასაც კი არ შეუშინდა ქართველი ხალხი ბოლომდე დაიცვა ღირსება და 2012 წელს გაისტუმრა ეს რეჟიმი სახლში, ხო? და ახლაც იგივე ტიპის არჩევნები იყო. ქართულმა ხალხმა დაინახა, რომ ღირსება იყო დასაცავი. სხვათაშორის 2012 წლის არჩევნებიც იყო იმით გამორჩეული, რომ ძალიან ძლიერი გარე მხარდაჭერა ჰქონდა მაშინდელ სისხლიან რეჟიმს. ამასაც არ შეებოა. Ჩვენი ამორჩეველი გამოვიდა ბოლომდე, დადგა ღირსების დასაცავად და გაიმარჯვა. Ამ შემთხვევაშიც ამ ადამიანებს, რომლებსაც სურდათ ხელისუფლებაში დაბრუნება, ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც ეს დანაშაულები ჩაიდირეს, მათ შორის ომში გახვიეს ჩვენი ქვეყანა 2008 წელს, მათ სურდათ ხელისუფლებაში დაბრუნება და ამ გეგმას ამაგრებდნენ კონკრეტული ადამიანები საზღვარგარეთიდან და არა მარტო ადამიანები და აქ ისინი შეეხნენ ქართველი ხალხის ღირსებას. Так, дадга, ქართველი ხალხი ღირსების დასაცავად და ეს არის სწორედ იმის მიზეზი, რომ პრაქტიკულად თითქმის გამეორდა 2012 წლის აქტივობა. რეალურად თავის შინაარსით გამეორდა ზუსტად ის მობილიზაცია, რაც ჰქონდა ქართულ ამორჩეულს და ქართული ოცნების ხარდამჭერებს, რაც ჰქონდათ 2012 წელს. რა თქმა უნდა, გარე ჩარევა მათთვის, შესაბამის სუბიექტებისთვის იქონია უკვე შედეგი. Ერთ ძალიან პატარა შეკითხვასაც დავსვამ, თქვენი პარტიის დამფუძნებელმა თქვა ბოლო ინტერვიუში, რომ მას უკვე აქვს ჩანიშნული შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან. თქვენ მერე თქვით, რომ ეს არჩევნებიდან მალევე მოხდება, უნდა დავალოდოთ თუ არა ამ შეხვედრას, აი მიმდინარე კვირაში ურშაბათი. კი, მე ვფიქრობ ძალიან მალე შედგება ეს შეხვედრა, ასე იყო შეთანხმებული და ვფიქრობ, რომ მოხდეს მომავალში შეხვედრა გამართება. მადლობა. გამარჯობა, სალომე გობრონიძე, ტელეკომპანია პოზიტივი. ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების სპეკულაციებზე მინდა კითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ გუშინაც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლების უმრავლესობის მიერ გაკეთდა პოზიტიური განცხადებები დღეს დილიდანაც, აკეთებენ უცხოელი დამკვირვებლები განცხადებებს, რომ არჩევნებმა მშვიდ გარემოში ჩაიარა დარღვევების გარეშე, საია ის ხედი აპელირებს ისევ დარღვევებზე და ამბობს, რომ უხეში მასშტაბური დარღვევები იყო გუშინ არჩევნების პერიოდში. მათ რას უპასუხებთ და რეალურად რა არის მათი მიზანი? რეალურად ფაქტი არავითარი არ აქვს. თქვენ გახსოვთ წინ არჩევნების შემდეგაც 2020 წელს მათ გააკეთეს ასეთი განცხადება, რომ ეს იყო ყველაზე ცუდი არჩევნები 2020 წელს, ამბობდნენ საქართველოს უახლეს ისტორიაში და სინამდვილეში მოხდა რა, მათ გააყალბეს პარალელური დათვლის შედეგები და ეს გამოიყენა ოპოზიციამ თავარ საბაბად პარლამენტში არ შესვლისთვის და იმ პროცესების დასაწყებად, რაც ჩვენ ვიხილეთ 2021 წელს. მათ გააყალბეს მონაცემები ზედმეტობებთან დაკავშირებით და მათ გააყალბეს ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ესკომ დაგვიანებით გამოუქვეყნა შედეგები. ეს მოხდა 2020 წელს. Ну იგივე მდინარეში შედიან, ცდილობენ შევიდნენ ახლაც, მაგრამ გადაერთხო ვეთქვი, რომ ორჯერ ერთ მდინარეში ვერ შეხვალ, ხო? Ну რაღაც ფანტაზიაც არ ყოფნით, რომ რაღაც ახალი მოიფიქრონ და მოიგონონ. ზუსტად იგივე მასშტაბის, ასე ვთქვათ, სიყალბეს თან გვაქვს ადგილი, როგორი სიყალბეც იყო თავის როზე პივიტის, ასე ვთქვათ, უხეში манипуляция, იგივე რაზეც იყო საუბარი, ხო, 4-ჯერ ელექტრონული წესით შეიძლება თორმე მიცე ახმა არჩევნებზე, რაც არის, ну, абсолютно ღიმილის მომგრელი განცხადება. აუდიტი აქვს ჩატარებული სხვათაშორის ამ აპარატურას. ეს აუდიტი ჩატარდა არჩევნებამდე, აუდიტი შეიძლება ნებისმიერ დროს ჩატარდეს. ეს ხო საერთაშორისო აუდიტი, რომელიც ჩატარდა, ну, შესაბამისად ხედავთ, რამდენად უსუსურია ერთი ეს მსწელობები, ხო? Ну, ყოველგვარ, ასე ვთქვათ, საფუძველს არის მოკლებული, რა თქმა უნდა, ეს ერთი და მეორე ვერ ახერხებენ ვერსიების მოფიქრებასაც კი, რაც შეიძლება თუნდაც მათი მხარდამჭერებისთვის იყოს მეტრანგლებად დამაჩერებელი. მე მესმის, რომ მათი მდგომარეობა არის მძიმე, მათ პირდაპირ დაუკავშირეს უკვე ღიად საკუთარი თავი პოლიტიკას, რადიკალურ ოპოზიციას და ახლა უჯერ შეეგუონ არჩევნებში დამარცხებას, თუმცა, ну, ქართულმა ხალხმა უკვე გასცა მათ პასუხი, შესაბამისად მათ აუცილებლად მოუწევთ მარცხთან შეგუება. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, რადიო თავისუფლება. Რამდენიმე ჩემი კითხვა დაისვა, ამიტომ დამატებით ერთ კითხვას და გისვამთ მაინც. იმ შემთხვევაში, ესე რომ მოხდეს, რომ პრეზიდენტმა არ დანიშნა საპარლამენტო სტომა პირველი, რა მოხდება შემდეგ? ძალიან მარტივად სამართლებრივად 10-იანი ვადა განსაზღვრული პირველი სხდომის გამართვისთვის, მეათე დღეს თავისი შეეგრებება პარლამენტი და გამართება პარლამენტის პირველი სხდომა. ანუ აქ არავითარი საბოტაჟის რესურსი პრეზიდენტს არ აქვს, რომ დაარღვიოს საქართველოს კონსტიტუცია უხეში ფორმით. ანუ ეს არ გახდება არჩევნების გადახედვის? არანაირად. აქ ფორმალური კომპეტენცია აქვს მხოლოდ პრეზიდენტს, შეუძლია მას, რა თქმა უნდა, აქაც უხეშად დაარღვიოს კიდევ ერთხელ კონსტიტუცია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ვერ
დაბლოკავს პარლამენტის პირველ სხდომას, არის განსაზღვრული კონსტიტუციით, რომ 10 დღის ვადაში აუცილებლად უნდა შედგეს პარლამენტის პირველი სხდომა არჩევნების შეჯამებიდან. შესაბამისად, თეორიულად ჩვენ თუ დავუშვებთ ასეთ უხეშდარღვევას, ამ შემთხვევაში მე-10 დღეს, ბოლო დღეს თავისი შეიკრიბება პარლამენტი, ამას უზრუნველყოფს, რა თქმა უნდა, პარლამენტის თავმჯდომარე და პარლამენტის ფიგურა. Формула, გამარჯობა. Თქვენ უნდა იცოდეთ, რომ Edison Research-ით და ეს კომპანიაც, რომელიც მთავარ მარხმა დაიქირება, მზად არიან საერთაშორისო აუდიტისთვის, ან იმისთვის, რომ მათი შედეგები გადამოწმდეს, მათ მიერ გამოხატული შედეგები. თქვენ თუ ხართ მზად გარე აუდიტისთვის, ანუ იმისთვის, რომ შემოწმდეს რამდენად სწორად, გამართულად და სტანდარტების შესაბამისად იმუშავა იმ ელექტრონულმა სისტემამ, რომელთაც ჩატარდა არჩევნები. ეს ისედაც ტექნიკურად შეუძლებელი იყო ელექტრონული არჩევნების პირობებში გაყალბება, მათ შორის თუნდაც პირადობების სქემის გამოყენებით, მაგრამ ასე არ ამბობენ თქვენი ოპონენტები და ჩვენც მოგვეცით, რომ შესაძლებობა რომ დავწმუნდეთ იმაში, რომ ნამდვილად იყო ეს გამორიცხული. კი, ეს კითხვა, კი, გეტყვით, ეს კითხვა ცესკოს უნდა დავუსვათ, მაგრამ მე რამდენად ვიცი, ეს აუდიტი ისედაც არის რეგულარულად გათვალისწინებული, ცესკოს აქვს შესაბამისი ნორმატიული ბაზა და ეს აუდიტი უკვე ჩატარდა, უცხოური აუდიტი ჩატარდა ამ აპარატურის არჩევნამდე ცოტა ხნით ადრე. შესაბამისად, ეს ისედაც არის გათვალისწინებული, აქ არავით არის, თქვა კითხვის ნიშანი არსებობს. საუბარი არ არის იმაზე, რაც ისედაც არის გათვალისწინებული, საუბარი არის დამოუკიდებელი საერთაშორისო ორგანიზაციების მოწვევაზე და მათ მიერ ამბობენ. მე მეცაც გეტყვით. იგი, მე მეცაც გეტყვით. არ ვიცი ცესკოს გადასაწყვეტია, მაგრამ ცუდი არ იქნებოდა, თუ დაიდებოდა ამ ორჩევალთა ბაზები, რეგისტრირებულ ამ ორჩევალთა ბაზები, რაც მისცემდა ნებისმიერ სუბიექტს დადარების საშუალებას. ანუ სხვადასხვა უბნის ერთმანეთთან დადარების საშუალებას. თქვენ გახსოვთ თავის დროზე 2020 წელს იგივეს ლაბარაგობდნენ ეს ადამიანები, ხო, კაროსელი და ეს შემდეგ, ეს ყადაღებული თემა. მაშინ ჩვენ შექმნით საპარლამენტო საგამოძიებო კომისია და შევთავაზეთ ოპოზიციას და NGO-ებს 300 უბნის გადათვლა. წარმოიდგინეთ, რას თავაზობდით, დალუქული უბნები იყო, თავაზობდით ამ ლუქების ახსნას და სათითაოდ გადათვლა, ამტკიცებდნენ, რომ იყო დუბლირებები და კაროსელი, ხო, სხვადასხვა უბანზე ხმას აძლევდა რამდენიმე ამორჩეული. შევთავაზეთ რა, დალუქული უბნები უნდა გაეხსნათ და უნდა დაედარებინათ ერთმანეთისთვის სიები და ოქმები, ხო? ყველამ თქვა უარი. რატომ? იმიტომ რომ ძალიან კარგად იცოდნენ, რომ 2020 წლის არჩევნები არ იყო გაყალბებული, თვითონ გააყალბეს პივიტი, თვითონ ყველაფერი იციან ხოლმე, აბსოლუტურად იციან ყველაფერი. ამიტომ, რა თქმა უნდა, თავი არიდეს საგამოძიებო კომისიაში მუშაობას, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში მათ მოუწევდათ უკვე სრულად იმის აღიარება, თუ რა მასშტაბის მანიპულაცია განახორციელეს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. აქაც ჩვენ ვართ აბსოლუტურად გახსნილი, ცესკოსაც დარწმუნებული ვარ, არა აქვს ამის პრობლემა, ღიაობის პრობლემა, ყველა შეუძლია ყველაფერი გადაამოწმოს, როგორც ეს მოხდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ასევე მინდა გკითხოთ, ანუ მარტივად რომ მივიღოთ პასუხი, თქვენ მზად ხართ? მე მომხრე ვიქნებოდი, დანარჩენი არის ცესკოს თემა. კი ბატონო, თქვენ წააგეთ თბილისი, თქვენი შედეგებით გულისხმობთ ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებს, წააგეთ მაგალითად რუსთავიც, მცირე განსხვავებით მოიგეთ რამდენიმე სხვა ქალაქი, მაგრამ ძალიან მაღალია თქვენი უპირატესობა კონკრეტულ რაიონებში, აი მაგალითად მარნეულში, ბოლნისში, ლენტეხში, აი ამ განსხვავებას თქვენი ოპონენტები, სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს განსხვავება შეიძლება აიხსნას მხოლოდ მანიპულაციებით, ანუ იმით, რომ იმ კონკრეტულ ადგილებში, სადაც გაქვთ ასეთი მაღალი მხარდაჭერა, აქვს ადგილი გაყალბებას, აქვს ადგილი მანიპულაციას, რომ სხვა შემთხვევაში ასეთი მნიშვნელოვანი განსხვავება ვერ იქნებოდა, ვთქვათ, აი დანარჩენ საქართველოსა და აი ამ კონკრეტულ დასახლებულ პუნქტებს შორის. აი თქვენ როგორ ხსნით ამ განსხვავებას? უმარტივესაც შეგიძლიათ ჩაატაროთ უხეში სოციოლოგიური კვლევაც კი და ნახოთ, რომ ზუსტად იგივე სურათს მიიღებთ, რა სურათიც აჩვენა არჩევნებმა. რეიტინგები ქალაქებში არის ჩვენი შედარებით ნაკლები, ვიდრე მაგალითად ნიშნულგიგი, ანუ თბილისში მქონდა 40%-ზე ცოტა მეტი, იყო რეგიონები, სადაც მქონდა 60-65-70%, ხო? 80-ის. კი, საჩხერეში 85-ის. კი, ყველაფერს თავისი მიზეზი აქვს. რეალურად თქვენ შეგიძლიათ უმარტივესი სოციოლოგიური კვლევა ჩაატაროთ, მარტივად შეგიძლიათ გაუშვათ, ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ამას. სულ გვიჟდება, მაგალითად მთელი თბილისის კვლევა გვიჟდება ხოლმე 3000 ლარი, გაუშვებთ ხოლმე ჩვენს მხარდამჭერებს და გვაძლევენ 2-3 დღეში მონაცემს. უმარტივესი კვლევა შეგიძლიათ ჩაატაროთ და ნახავთ, რომ მაგალითად ამბროლაურში თუ ლენტეხში
ჩვენი მხარდამჭერა არის ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე პირობითად თბილისში ან რომელიმე სხვა დიდ ქალაქში. უმარტივესაც შეგიძლიათ ამაში დარწმუნდეთ, ან ყველაფერი თვითონ გამოწოვილია. Და თქვენ ხო ისეთ ყველა არჩევნებზე ასე ხდება ხოლმე? Ашуаши, акан аппаратура, ан регионе битаешь чем-то. Хокола арчене бзе асехтеба. Ну, ше сами сад гола перед анарчене, арис сам тринати и тенга мацови. А себе ми так и тхот оппозиция за ромелиц, у кое схадия ром арахия, реб сеско смир гамо хане булам ше, деке все с арахия, реба сава роду гамо и хате ба имитром и синяц бар, ромен ши шевне дали сарге блюмен там инти мадате бит, им пиро бепширо сам мадате бит гаукме бас ткоен бирде бодит, прозрат, ткоен ми мукре бодит оппозиция с мадате бит гаукме бит. Албат ирониули сарис амазе кетхвес тасма, магра майнц китхавт, ткоен твисик неба туара эс проблема и видом ром, эрти я ткоен расабире бдит, раскег мадит. Магра ми мшем тхоаши ту оппозиция али сарге блюс тависи мадате бит. Да им шем тхоаши ту оппозиция се, эртоблива дарцнобс ткоен смир чатаре му арчевнебс. Эс ткоен язрит, ше укнис туара легитимациис проблема сам арчевнебс, да эс ик неба туара сапурадгебо дасавлетисвис. Аткоен да веравин, веравитари актит, митумедес имис камеорбит расмахтаурет социалс, ам парламентс легитимациис проблемас вер шеукнис. Аравис ара аქვს დღეს ამის რესურსი. Რისი რესურსიც გქონდათ 4 წლის წინ, იმის რესურსის საერთოდ გაუნულდათ, მათ შორის იმ პროცესების გამოც, რა ჩვენ გამოვიერათ 2021 წელს. Ერთ დინარეში ორჯერ ვერ შეხვალ, ხო? შესაბამისად, უნდათ შემოვიდნენ, უნდათ ნუ შემოვლენ, ეს არის მათი გადასაწყვეტი. Парламенти არის უკვე ლეგიტიმური, იმიტომ რომ ქვეყანას ყავს ხალხის მიერ, ქართული ხალხის მიერ დემოკრატიულად არჩეული საკანონმდებლო ორგანო. Ასე ფიქრობთ თქვენ, მაგრამ ჩემი კითხვა არის დასავლეთ. Არა, ასე ფიქრობს ხალხი. ასე ფიქრობს ამ ქვეყნის 1,120,000 მოსახლეები, მე თუ გაბედავს და დაუპირისპირდება 1,120,000 ადამიანის მობილიზებულებას, ამ შემთხვევაში ყველა მიიღებს საკადრის პასუხს. ხო? Ანუ თუ დასავლეთი არ ელეგიტიმურად ცნობს. Არა, რა, საფუძველი ხონ არსებობს. ბაია ბატარაიას იმებს ხარ გავყვება რაღაც ჯორებს. რაღაც საფუძველი ხონ არსებობს ამისათვის. სად არის საფუძველი? წინა საარჩევნო გარემო იყო პრეცედენტო. არჩევნების დღე ჩატარდა უპრეცედენტოდ, მათ შორის ელექტრონული აპარატურა მთლიანად გამორიცხავდა მანიპულაციას და არჩევნი რჩება ბაია ბატარაიას და ნოლომჯარიას ჯორები. და ამას ხარ გავყვება ხა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი არ ვიცი. Თქვენი აზრით, რამდენად მისაღები იქნება ისეთ ქვეყანასთან თანამშრომლობა დასავლეთისთვის, სადაც იქნება მხოლოდ ერთი პარტია წარმოდგენილი, მხოლოდ მართველი ძალა მართველ ორგანოში, საქართველოს პარლამენტში ამ შემთხვევაში? Ну, ზოგადად ჩვენ გვაქვს ერთგვარი ტრაგიკული ვითარება, რომ 760,000 ხმას საქართველოში იღებენ რადიკალური პარტიები, რომლებსაც წარსულში აქვთ უამრავი დანაშაული ჩადგილი და შესაბამისად არ აქვთ რესურსი იმისა, რომ სრულად აღიარონ ამ ქვეყანაში ინსტიტუტების ლეგიტიმაცია. ამ ქვეყნის ინსტიტუტები აღიარა 90-იან წლებში 200-მა სახელმწიფომ და დღემდე რადიკალური ოპოზიცია ამ სახელმწიფოს ინსტიტუტებს არ აღიარებს. ეს მათი საქმეა, ვის აინტერესებს ეს? მათ აღარ აქვთ იმის რესურსი, რის რესურსიც ჰქონდათ 4 წლის წინ. უნდათ შემოვლენ, უნდათ არ შემოვლენ, ეს მათი გადასაწყვეტია. ოპოზიციის პარლამენტში არ შესვლა ვერცერთ ქვეყანაში ვერ იქნება განხილული, როგორც ან კრიზისის, ასე ვთქვათ, საფუძველი, ან პარლამენტის ლეგიტიმაციის ეჭვის საღენების საფუძველი. მასე აზრი დაეკარგება ნებისმიერ ქვეყანაში არჩევნებს, ხო? 1,120,000 ადამიანი გამოვიდა და თქვა, რომ ამ ადამიანების გაკარება ხელისუფლებასთან არის დანაშაული. ხა ეს ადამიანები რო შეესწებიან ამ არჩევნების ეჭვის საღენებას, ხომ მიიღებენ საკადრის პასუხს ამ 1,120,000 ადამიანისგან, რა თქმა უნდა მიიღებენ, როგორც მიიღეს 2012 წელს საკადრისი პასუხი. თუ ისინი ესწებიან ისეთ რამეს, რაც გულისხმობს თავის თავში კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ წასვლას, ამ შემთხვევაში ისინი კიდევ უფრო მეტად გაამყარებენ იმ სარჩელს, რომელიც შეიძლება შევიდეს მათ წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში. ხო, ამიტომ ყოველას ურჩევ, რომ თავი შეიგავონ კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ წასვლისგან. ერთის მინდა გითხოთ შუქრუთერებთან დაკავშირებით, ანუ ირკვევა, რომ თქვენი მონაცემების ეს კოსმიერ გამოყენებული მონაცემები 60% ახსოვს ქართული ეთნების მხარდაჭერას სოფელში, რომლის მოქალაქეებიც გვახსოვს, რომ ბოლო არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრეც კი და მანამდე კვირების განმავლობაში იქნებ პარლამენტთან და მათი პრეტენზია მიმართებოდა სწორედ ქართულ ეთნებას. თქვენი 60% ახსოვს შუქრუთში. თქვენი ცით რა კომპენსაციები აქვთ აღებული ამ ადამიანებს? Та სხვა ადამიანებს ამ სოფლიდან იცით რა კომპენსაციები აქვთ აღებული? Ро იცოდეთ, ამ კითხვას არ დასვალოთ. Мадлоба. Ам კომპენსაციისთვის მადლობა, შუქრუთელების მიერ გამოხატული მხარდაჭერა ქართული ეთნებისთვის. Ара, სამართლიანობა არის ჩვენი მხრიდან უზრუნველყოფილი ყველგან. Рад შეხება ამ ადამიანების
საკითხს ეს თლიანად დაკავშირებული იყო კომპანიასთან, მაგრამ აქაც კომპანიას აქვს გაცემული ძალიან სოლიდური კომპენსაციები და ზოგადად ყველგან ადამიანები, მათ შორის უკრუჩი, ხედავენ იმას, რომ ამ ქვეყანაში არის სამართლიანი ხელისუფლება, რომლის ამოსავალი წერტილი არის ადამიანი. Და ამის შედეგია ის, რომ უკრუჩი მივიღეთ ჩვენ 60%. Ასე ვარგარეთ, რომ წააგეთ ძალიან დიდი განსხვავებით ოპოზიციასთან. ეს რას გეუბნებათ თქვენ? რის ნიშანი? Ну, ეს არის იმის ნიშანი, რომ ამ ადამიანებს აქვთ ინფორმაციის დეფიციტი. Თქვენ იცით, რომ არის ნიაღვარი, ხო, დეზინფორმაციის, პროპაგანდის და შეიძლება საბოლოო ჯამში საკუთარი თვალით თუ ვერ ხედავ იმას, რა ხდება ქვეყანაში, შეიძლება ბევრად უფრო მარტივად მოექცე ამ პროპაგანდის გავლენის ქვეშ. საქართველოში ძალიან ძლიერია ეს პროპაგანდა, არის მთელი ნიაღვარი, ხო, უხეში პროპაგანდის, არის ეგრეთ წოდებული ბულინგი და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში საქართველოში მცხოვრები ადამიანები თავისი თვალით ხედავენ იმას, თუ როგორ ვითარდება ეს ქვეყანა. ამიტომ ამ პროპაგანდას აქვს ბევრად ნაკლები გავლენა საქართველოში მცხოვრებ ადამიანებზე, ვიდრე იმ ადამიანებზე, რომლებიც ცხოვრობენ სხვა იურისდიქციის ქვეშ. ძალიან მარტივად აიხსნება შესაბამისად ეს განსხვავება. გამარჯობა, ტერონის ჯორჯი ათონიკი გოპალდაძე. თქვენ გახსნით სიტყვაში ისაუბრეთ, რომ ახლა დაიწყებთ მუშაობას საქართველოს ეკონომიკის განვითარებაზე, უმუშევრობის შემცირებაზე, მაგრამ გახსნით სიტყვაში არ გიხსენებიათ ევროკავშირი, დასავლეთთან ურთიერთობები, მხოლოდ კითხვის შემდეგ მოდი თქვენ შეგისწორებთ. მე ვთქვი, რომ ამ შემთხვევაში გადაწყდა საქართველოს ნათელი ევროპული მომავლის ბედი. ეს თქვი მე შესავალ სიტყვაში, არა კითხვაზე პასუხად, ამიტომ შეცდომა არ ასწამბეთ. ხო, მაგრამ არ გისაუბრეთ თვითონ ევროკავშირში გაწევრიანების. ევროპული მომავალი რა არის? ევროპული მომავალი არ ნიშნავს ევროკავშირში გაწევრიანებას. ანუ შეცდომა უკვე რას თქვით და ეხლა კითხვა დასვით. ხო, მაგრამ თქვენ არ გისაუბრეთ, თქვენ შემდგომ ახსენეთ, რომ ვიწყებთ მუშაობას ამაზე. Да, а амазе арги гихсенებიათ, მაგრამ გიხარით, რომ ჩვენ ქვეყანაში გადაწყდა ჩვენი ქვეყნის ნათელი ევროპული მომავლის ბედი. მე მგონი ამით ყველაფერი არის ნათელი, რა არის ჩვენი პრიორიტეტი, რა არის ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი. Каргит, машин ერთსაც კითხავთ, რა განცხადება გექნებათ, როდესაც რუსი პროპაგანდისტები ულოცავენ ქართულოცნებას ამ გამარჯვებას. ჩვენთვის კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ არის საინტერესო რა განცხადებები კეთება საზღვარგარეთ, ხო, ვიღაცა საინტერესებს, ესტონეთის პარლამენტის საგარეო კომიტეტთან საზღვარგარეთ რა განცხადებას აკეთებს, ვიღაცა საინტერესებს, რუსეთიდან რა განცხადებები კეთება, ჩვენ გვაინტერესებს პირველ რიგში რას ამბობს ქართული ხალხი. და ქართული ხალხის უდიდესი უმრავლესობა, 1,120,000 ადამიანი ამბობს იმას, რომ მას უნდა მშვიდობის შენარჩუნება ამ ქვეყანაში, განვითარების გაგრძელება ამ ქვეყნისთვის და მათ არ უნდა იმ სახეების ხილვა ხელისუფლებაში, რომლებმაც უამრავი დანაშაული ჩაიდინეს წარსულში. ჩვენ გვაინტერესებს ქართული ხალხი რას ამბობს. დაარჩენი ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი, ხო, იქ სონეთის პარლამენტში მირას ეთყვეს და რუსეთის დუმაში მირას ეთყვეს, ჩვენ ამას არ დავსდევთ, ეს არის მეორე ხარისხოვანი აბსოლუტურად ჩვენთვის. გამარჯობა, თეკლა დონაძე, ტევე პირველი. ბატონო ირაკლი, მე მაქვს კითხვა. თქვენი აზრით, უცხოეთში კი საუბრეთ აქამდე, მაგრამ დამატებით შეგეკითხებით, რატომ წააგო ქართულმა ოცნებამ უცხოეთის ყველა უბანზე საარჩევნო პროცესი? ძალიან მარტივი პასუხია ამაზე, კიდევ ერთხელ. პროპაგანდის ნიაღვარია. და საბოლოო ჯამში მთავარი, რაც უპირისპირდება ამ პროპაგანდის ნიაღვარს, არის სინამდვილე, რაც გვაქვს ქვეყანაში. საქართველოში მცხოვრები მოსახლეობა არ ექვემდებარება ამ პროპაგანდის ნიაღვარს ერთი მარტივი მიზეზის გამო. ის თავის თვალით ხედავს, რა ხდება ამ ქვეყანაში, როგორ ვითარდება ქვეყანა და რა არის ამ ხელისუფლების პრიორიტეტები. ან ძალიან მარტივი ახსნა აქვს სინამდვილეში ამ ყველაფერს. ანუ იქ უფრო მეტად მოქმედებს ტყულზე აგებული პროპაგანდა, აქ ადამიანები, გარდა იმისა, რომ ისმენენ თუ რა ხდება ტელევიზიებში, რასაუბრებიან პოლიტიკოსები, ამასთან ერთად ისინი უშუალოდ ხედავენ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, ხო? იგივე ეკონომიკური ზრდა რო ავიღოთ, ხო, ეკონომიკური ზრდა რას გულისხმობს, რომ არა მარტო იმას, რომ ზოგადად ციფრები გაუმჯობესდა, ხო? 170,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა მარტო ამ 2.5 წელიწადის განმავლობაში. და შე რო ისმენ ტევე პირველს მაგალითად, ან თავარს რო ისმენ, ან ფორმულას და ასე შემდეგ, შენ გეუბნებია, რომ ქართული ხალხი ღარიბდება. და კი, მოისმინა ეს ადამიანმა საქართველოში მცხოვრება, მაგრამ საბოლოო ჯამში თვითონ ხო დაინახა, რომ 2.5 წელიწადში საქართველოს შეიქმნა 170,000 სამუშაო ადგილი. ხო დაინახა, რომ 2012 წლის შემდეგ საშუალო ხელფასი გასდა
ориентас ларс рота, манам дейком холод чуда стормет на хваре ларе. Ходай на хоро сигаре бейко сакартолоши, тавис розе миллион асиатасе мети, та чамотста уге отхас ормотсе. А та самас хедаме надамиане. Бяно матсе агар мукмендеб, ше сабамисад эс пропагандистули эксамнилебе, исини хедаме тавис твалиту синам дулеши рахтеба, синам дулеши гариб деба халхи ту пирикт. Аксмети шемо савали, ше сами сад. Сазоргарит метия, пропагандист кавлена, тройлис кавлена, сакартолош тави стуали троца хедаус. Адамени има сурахтеба, сахам цепоше, и сини, агатемен ше сами сарчима. Санзали мартивия, амис ахсна хора, той го гансхоеба, кверне шегнита, кверне скарет, арчуна, беше дегеп шорис. Ано, газрили економика ахсенет. Газрили економики с гамо. Иара, если да меня не вижу, миграция сейчас обвинена в мискамерах, когда ты экономикури проблемы, я была презентвитом сауброве. Ану, ам была презентана, вода мне спирта пирканда, че хвада аре, мискамеру утсвоит, че хвад сауброве, да, тебе пирот формула сан магальта товарсу уребе. Аре, миграция с акус конкретно мисеси, товарис сауба, экономике пшорис, аре спуне брюи тенденция ром, а да меня не ярти, адгелидан гада видес меори адгелис. Еге вхтеба квекнеш шегнитас. Магалитат, Шират, Хтебаром, регионы Бидан, Адамиане, Бисат, Хлоблат, Кадмодиан, Твилиш, Радом, Тарт, Твилиш, экономика, Арис, Урджер, Мети, Видер, Магалитат, Конгратули, регионы, экономика. И Гивахтева, Магалитат, Германия, Русака, Эртиенда, Телия, Мусолит, Германия, Ламиска, Давида, Дасолит, Германия, Шимтур, экономика, Шорисико, Аганскоеба. А как на Хатхолас, Мишлон, Ирари, Марталия, Гайзада, Чуни, экономика, Каур, Магда, Практикула, там, вот хотели сказать, лобаши, маграм, джирки, дегуакс, нишлони, чамурчена, европейская кнепта. Хомит, мы тут дасовлет европейская кнепта. То есть, канапи робепс, миграция, схом, артиви логика, маграм, чем раз он утром, есть хоба, танда танобит, сулу прометатом цирдеба. А че хаба, иммиграция, сейчас сула, дамианепс, меньше, мы зрели, трям гитхрат. Чем не хелис плебис, иробепс, цихо, каркули клеба, осахлебис, маграм. Если его наклеба дарсе бит клеба, а ну мосахлеба его 3 миллион 600 тысяч, раз это чёрному вид хелис плебаше, то тресят арис 3 миллион 600 тысяч. А ну 3 миллион 600 миллионы ахлас арис тысяч бит ему клеболе мосахлеба. Сина хелис плебе спиро вебше мосахлеба, чем сильда урас уздерти атасит, ам кюганаш. Охта бит ану расия сакме. Чёрн гаузардит экономика, ше сама мисад, чёрки декокс проблеми, маграм миграцият арис. Чем цирек были? Чего рад улыба ракот перелегшей экономикой сдастся? Вот хотели взять, что это чего экономика мягцевс, а создать миллиард ларс. Укое миграция улит тенденция бит, то есть приват, чей сулеба. Мы сад сунат давицио, чоен Европол, ма чоен Европол. Схоан, чоен сауру, тимазеру, экономика издеба, маграм джер хоар таце ула, чоен Украина. Хо, Германия ставицие, тар давицие. Хо, джер, маграм схобам, цирдеба, цилидан цламде, ту отхнахевар джер гуисребда. Масхлеб схоре бездонит Германия, орит стормецас, эха гуисребс, холод самдже, та дахлобит урджер гагуисребс, холод отхселицач, маграм джергедев гагуисребс. Маграм вам циреб, цилидан цламдес хоопас, хо, нахатрам хлас хооба, отхнахи варджер гуисреб, да, Германия, масхлеб схоре бездонит, эха гуисребс самдже, а ну шевам цилит, арсебитат, маграм джергедев самдже гуисребс, та отхселицаче гагуисребс урджер. Ше сами садрат команда миграциули нагадебе, та тенденция би процессорат шемцирдеба. Эсарис мартиви математика, разве че гуцлия висаупрот. Данарчени, нахайтан куэгана витардеба, та эртертим тавари мизани ола присуган арис мачори сейсром арату унда шецгдес миграция. Куэгнидан армет перикт чуэни эмигрантеби унда дабрунде сакартолоши. Та мутхслияни гавнитареби шедега чуэн амасац мивигэбт. Ром ухлый слепший перекид самого саберисперо тенденция бы родесац, что они мигранты бы танда тано бы таубрунде биан, что он сказал нас. Магал та саберзнече, отхмуздатиан слепший, а вида умравы картоли, рокорс магехсенеба церитат, калбатоне бы, а тиата собит адамиане, машин схоба сакартлоса да саберзнечорис его атмаги, цармедин, схраджергуи сребда зустат саберзнети масахлеби схоребис тонита, а мито мидиодрин адамиане, бихот хмуздатиан слепший. Сабрзнечи. Уго, отхцели зачи сабрзнета схоба, и кнеба дахлобит 30%. Цармадгин трамхала прогрессия саубари. Уго, язри цагар и кнеба сабрзнечи тарченас кетел дгеобис кутхит. Та тауисплатари шеслебели, отхцели стаузе, занес царапи миграция да ицгос сабрзнетидан самшоблоши адамиянемис. Хону, эсарис математика, разы смартивача, вислеви саубари.
Радикальную оппозицию Сандерджгупи, там майнстамайц, хтебатахолме, инциденты без шелда, вам хилет, эскола перида, шемде георисати, абсолютно, там шведи, да, расати шемде гац, шведат, как салда, процессы бихо. Так как мы координировали провокации бихо, и дерхо гаймюреб, сами это сасертмети убнидан, сами это сасемет убанзе, арчунеби царимар там шведат. Маграм, кондат, синасар, так как мы координировали партии эпс, там матмедия сашоле бепс, асети провокации би, а хорцилебден, рогорский вам хилет, машина, шецкотес. Это рестайс. Ну, ваше шецкотес, это бадахом. Хан Вазисубанши, да, хан Гуданши, рохтебада, Реклама хитис ганс хадебаб сисмандит фирдапиретерши. Сакартвелос парламент.